მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო, თქვენ უყურებთ ეროვნული ლიგის მესამე ტურის მიმოხილვა, სადაც ბევრი საინტერესო მატჩი ჩატარდა და ძალიან ლამაზი გოლებიც გავიდა. ჩვენი პირველი შეხვედრა არის ლოკომოტივი საბურთალო, უბრალოდ საბურთალო ლოკომოტივი, ნომინალური მასპინძლები იყვნენ საბურთალოს ფეხბურთელები. შემადგენლობას გავეცნოთ: კუპატაძე, მარგველაშვილი, გრიგალაშვილი, ნადარაია, მამუჩიშვილი, ელვინ ტერა, შინდაგორაძე, ხარაიშვილი, არზიანი, ვაგნერი და იმნაძე. ასეთი იყო საბურთალოს შემადგენლობა. რაც შეეხება ლოკომოტივს, თევდორაძე, ღონღაძე, გაბაძე, რეხუიაშვილი, უბილავა, ჭანტურია, ქავთარაძე, დიასამიძე, გავაშელიშვილი, კომახიძე და სიხარულიძე ასეთი შემადგენლობით გამოვიდა თბილისის ლოკომოტივი. ხედავთ მომენტებს, ეს კი უკვე პირველი გოლის ეპიზოდია, როდესაც მამია გავაშელიშვილმა იაქტიურა საბურთალოს საჯარიმოში. საბოლოოდ ბურთი მოხვდა ცოტნე ნადარაიას და მისი თავისგან შევარდა ბურთი საბურთალოს კარში. ანგარიში გაიხსნა, დაწინაურდა ორი ტურის შემდეგ საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის ლიდერი. ეს არის ეპიზოდი, როდესაც გიორგი ხარაიშვილი საბურთალოს ლიდერი ასრულებდა დარტყმას კარის მიმართულებით და მცველები გადაეფარნენ მის მიერ დარტყმულ ბურთს და სააგოლე ეპიზოდი განიმუხტა. შემდეგი ეპიზოდი გააქტიურდა გაშვებული გოლის შემდეგ საბურთალო. აქაც კარგი კომბინაცია გაითამაშა სამშეხვედრის მასპინძლებმა, მაგრამ გოლის გატანა ვერ მოახერხეს. ეს კი უკვე მატჩის მე-40 წუთია. კარგად ჩაერთო შეტევაში ცოტნე ნადარაია, იდეალური გადაცემა გააკეთა გიორგი ხარაიშვილის მიმართულებით და საბურთალოს მეათე ნომერმაც გაათანაბრა ანგარიში. გამოასწორა დაცვაში დაშვებული შეცდომა ცოტნე ნადარაიამ და უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად ხარაიშვილის მოქმედებაც. ძალიან სწრაფად მიიღო გადაწყვეტილება საბურთალოს ლიდერმა და ეფექტური გოლის გატანა მოახერხა. მეორე ტაიმში ორივე გუნდი აქტიურობდა, მაგრამ უკეთ გამოიყურებოდა მაინც საბურთალო. ეს არის ეპიზოდი, როდესაც ლოკომოტივი უტევს მეტოქის კარს და უბილავა შორეული დარტყმა, რომელიც ცდება კუპატაძის კარს. ხედავთ განმეორებით ამ დარტყმულს, შეეძლო ლოკომოტივის კაპიტანს გატანა. მარცხენა ფლანგიდან უკვე საბურთალოელები უტევენ. შინდაგორაძე თამაშობს ძალიან კარგად, შევიდა საჯარიმოში, მაგრამ ბოლომდე წინსვლა ვეღარ მოახერხა და საბოლოოდ რევას თევდორაძემ დააფიქსირა ბურთი ხელებში და წესების დარღვევა შეტევაში დააფიქსირა აქ შეხვედრის მთავარმა მსაჯმა. 73 წუთზე კი გავიდა ამ შეხვედრაში გადამწყვეტი გოლი. ლუკა იმნაძე მოქმედებს მარცხენა ფლანგზე ძალიან კარგად, ჩაწოდება საჯარიმოში. გიორგი კოხრეიძე გაეპარა ლოკომოტივის მცველებს და ამჯერადაც კოხრეიძემ გაიტანა გამარჯვების გოლი, ისევე როგორც პირველ ტურში ბათუმის დინამოს წინააღმდეგ. მშვენივრად შეაფასა სიტუაცია და ახლო მანძილიდან აუღებელად დაუტყა რევას თევდორაძეს. 2-1 საბურთალო დაამარცხა თბილისის ლოკომოტივი გათამაშების ლიდერი. ხედავთ საბოლოო შედეგს: საბურთალომ 2-1 დაამარცხა ლოკომოტივი ხარაიშვილისა და კოხრეიძის გოლებით. მინდა რომ ჩემ ფეხბურთელებს მადლობა გადაუხადო აი ამ ჟინისთვის, აი ამ თავდადებისთვის და დათმობილი შეხვედრიდან გადაატრიალეს და მოახერხეს გამარჯვება. მე უნდა შეხვედრა ძალიან დაძაბული იყო. ჩვენი უპირატესობის მიმდინარეობდა მთელი თამაში. ღირსეული მოწინააღმდეგე ყავდა, თუმცა ტრენერის დავალებას მაქსიმალურად ვასრულებდით და შედეგი ამან გამოიღო. პირველ ტაიმში მოახერხეთ გოლი, რასაც ვაპირებდით, თუმცა სამწუხაროდ უყურადღებო თამაშის გამო ტაიმის ბოლოს მივიღეთ გოლი და გვინდოდა რომ დაგვემთავრებინა პირველ ტაიმი გამარჯვებით, მაგრამ სამწუხაროდ მივიღეთ გოლი. მეორე ტაიმში უკვე ვცდილობდით რა ისევ დაალაგებულად წარიმართა თამაში ორფრის შეტევებში, თუმცა მცირე უყურადღებობა და ისევ მივიღეთ გოლი. ბურთზე კონტროლი დავკარგე და შესაბამისად გოლიც მივიღე. თუმცა არაუშავს წინ ბევრი თამაშია და ვეცდებით რომ ყველაფერი გამოვასწოროთ. ხა სანაკრებო პაუზა არის და გავაანალიზებთ ამ თამაშს, შეცდომებს ყველაფერს გადავხედავ და ვეცდებით რომ შემდეგ თამაშისთვის ყველაფერი კარგად იყოს. თქმა უნდა წინასწარ ვიცოდით რომ საბურთალოსთან გვექნებოდა დაძაბული მატჩი, ამისთვის რა თქმა უნდა სათანადოდ მემზადებოდით და თქვენ ნახეთ რომ ორივე ტაიმას თანაბარ ოთახბზოლაში ჩაიარა. ვფიქრობ რომ საინტერესო შეხვედრა გამოდგა, დაძაბული ორთაბრძოლა იყო.
თამაშს ვიგებდით, თუმცა გარკვეული ხარუზების გამო მივიღეთ ორი გოლი, რის გამოც შეხვედრა წარმოგეცავდა.